გამარჯობა, მოგესალმებით ყველას, განსაკუთრებით მინდა დაურეკოთ, მიწეროთ, ანახოთ ეს ვიდეო. სოფელ დიღომში ცხოვრებ, თინეიჯერი ასაკის მშობლებს. ვინც დიღომში ცხოვრობს, ყველამ გადასარევად იცის, ვინი ვარ მე, სად ცხოვრობდი, ვინ იყვნენ ჩემი მშობლები და ასე შემდეგ. ზოგადად პატივისცემა ადამიანების მიმართ ეს აღზრდის ერთ-ერთი მეთოდია. ალბათ ყველამ იცით, რომ გარდატეხის ასაკი ძალიან რთულად გასავლელი პერიოდია, თუმცა მე არ მაქვს არანაირი უფლება, არ განვაცხადო პოლიციაში იმ საქმის შესახებ, რომელიც კონკრეტულად მე ჩემს პირად ქონებას და ჩემს ოჯახს ეხება. ახლა მე გადავიტან კამერას, მიმართავ ზოგადად ჩემი სახლისკენ, რომ განახოთ რა ხდება. ვიტყვი, რომ რამდენიმე თვის წინ პირველად განვაცხადე პოლიციაში, სახლი რომელშიც მე არ ცხოვრობ, ერთდღესაც აღმოჩნდა გაქურდული პირწმინდად, პირველ სართულზე არის საუბარი. წაღებული არის მაცივრები, სხვა ელექტროძიმე და მოსახერხებელი ტექნიკა, რაც შეიძლება იყოს სამზარეულში საჭირო და აუცილებელი, და ალბათ ხვდებით და ახლობებით რა ტიპის ნივთები შეიძლება და ყოფილიყო სახლში. მათ შორის ანტიკვარული ჭურჭელიც, რომელიც უბრალოდ ვერსად ვერ წავიღე იმის გამო, რომ სხვაგან არ შეიძლება და დამელაგებინე, და აქედან გამომდინარე ეს ჩემი სახლი მქონდა ესე სათავსოდ. პოლიციამ, რომელიც ზუსტად ჩემს გვერდზე არის, აი ეს არის ჩემი სახლი, ხო განახებთ. და აი ხედავთ, ეხლა შეიძლება ეს კამერა. და გამოჩნდება პოლიციის შენობა. აი ესა პოლიცია, პოლიციელები ეწევიან კიდეც, ხედავთ ალბათ. აი ეს ერთი ღობე ყოფს. მეტი არაფერი. თუმცა ამან ხელი არ შეუშალა სოფელ დიღომში მაცხოვრებელ ახალგაზრდა ყმაწვილებს, რომელთა დედებიც, მამებიც, ბებიებიც და პაპებიც ძალიან ამაყობენ თავისი ნაგრამით. ნახეთ, დღეში დამხვდა სახლი. აი ხდება ახლა აქ ყუთებში ჩავაგებული ჩემი ყველა ტანი სამუსი აბსოლუტურად ფრიალებდა დიღმის ცენტრშიც. ჭურჭელი არ ვიცი, ძალიან დამცხრეულია, ვაგანახოთ მე თვითონაც ვერ ხვდები. სამაგიეროდ კარგად გაერთნენ ბავშვები, ნაძვის ხე ქონდათ მაგალითად აი ამ კუთხეში დადგმული, და აი ეს სათამაშოები, რომლებიც უკვე ავიღე, ზედ იყო დაკიდული, ასე ერთობოდნენ პაწია დიღმელები, რომლებიც ბჭყალებში მე ძალიან მიყვარს. ზოგადად ჩემი დამოკიდებულება ალბათ იცით ამ სოფლის მიმართ, სწორედ აი ასეთი კულტურის ძალიან ბევრი ადამიანი რო ცხოვრობს, იმიტომ. Ну, შემიძლია განახოთ მათი ხატრული ნამუშევრები, აი ინებეთ. რავიც, ციგნები, რომლის კითხვაც არიციან ასეთ დახელო მდგომარეობაში აქვთ, იმიტომ რომ ზოგადად ვირმა რა იცის, ხურმა რა ხილიაო. ეს ყველაფერი, ვინც მიცნობთ, მე ალბათ ხვდებით კოლოფების რაოდენობიდან გამომდინარე, ჩემოდნების ყუთების რაოდენობიდან გამომდინარე, ალბათ ხვდებით როგორ მქონდა დალაგებული, დაფასოებული. ციგნები, რომელიც ჩემი ერთ-ერთი ძალიან დიდი, რა ვიცი, შენაძენი იყო ცხოვრებაში, ასე დამხვდა ძვირფასად. კიდე კაი არ დაწვეს, ამისთვისაც დიდი მადლობა. კარადებზე დახსნეს კარები, ოღონდ რა აუცილებლობას მოითხოვდა ვერ გეტყვით. აი ვამაყობ დიღმელებით, ძალიან იციან სხვისი ქონების გაფრთხილება. მე არ განახებ მეორე სართულს და პირველ სართულს, იმიტომ რომ ასეთი დიდი დოზით უარყოფით ინფორმაციას ჩემი გული ნამდვილად ვერ გაუძლებს.
და მინდა გითხრათ, რომ არქივი, რაც კი რამე მქონდა, აბსოლუტურად არის განადგურებული თავიდან ბოლომდე. დისკები დატეხილი, ჭურჭელი მიზანმიმართულად დატეხილი. ჩემი სამედიცინო არქივი, ასე დავარქვა, იმიტომ რომ ჯანმრთელობის მხრივ თვათ კარგად არ ვარ და ესეა. ხედავთ? სოფელი დიღომი, დიდგორის 81. ეს იყო ჩემი სახლი. მაგრამ არ ვიცი ხარა დავარქვა რა არის. მოგწონთ ალბათ. აქ არ ვიცი ახლა ჩვენი ბრძენი პოლიციელები რა დასკვნას გამოიტანენ, მაგრამ ეს ლუკა მოგწონთ ალბათ წარწერა. აშკარად ხელოვნებისკენ ავთ ბავშვებს მიდრეკილება. რას ერჩოდნენ ამ მონიტორს, მაგნიტოფონს, რომელიც მუშაობდა? არ ვიცი, აქ გამათბობელი მქონდა და ეს გამათბობელიც ალბათ წაღებულია, საწოლები ესე გამოშიგნული, გადაყრილი. მართლა არ მაქვს პასუხი, რას უნდა ნიშნავდეს ეს ყველაფერი. ძალიან გული მწყდება. მოვედი აქ, რომ ჩამელაგებინა ნივთები, იმიტომ რომ უნდა გადამეტანა უფრო დაცულ ადგილას, გამომდინარე იქიდან, რომ რაღაც პერიოდი არ მომიწევს აქ ცხოვრება, მაგრამ ეხლა არ ვიცი უბრალოდ რა ვთქვა, რა გავაკეთო. პოლიციას მიმართო, არ მიმართო, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ერთხელ უკვე განვაცხადეთ და აბსოლუტურად არანაირი ქმედება არ ყოფილა მათი მხრიდან. ძალიან მეტირება. ძალიან. არ ვიცი ხო. მომწერეთ, რაც იზავდით თქვენ ჩემს ნაცვლად. მართლა ვერ ხვდები. საიდან დავიწყო, ვერ ხვდები მართლა. თუ ვინმე მიყურებთ პოლიციელი ან დავშოთ ყავთ გარშემო ადამიანი, რომელიც შეიძლება იყოს კომპეტენტური ამ საკითხში, უბრალოდ მითხარით რა გავაკეთო. ვერ ხვდები. ძალიან ბევრი ნივთი, რომელიც აქ დევს, აუცილებლად იქნება თითის ანაბეჭდიანი, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიცი, მოვიყვანო პოლიცია, არ მოვიყვანო პოლიცია. თუ და ვიჩივლო, არ ვიჩივლო, აი ესეთი წარწერებიც მხვდება ალაგ-ალაგ და წაღებულია უამრავი ნივთი ჩემი სამზარეულოს ინვენტარი მთლიანად, რაც ახლები, ელექტროსაქონელი, წვრილი თეთრი ტექნიკა სამზარეულოსი. რაც ვერ წაიღეს ან არ მოეწონათ, აი ესეთ მდგომარეობაში არის. აი ეს არის ანტიკვარული თეთრი უკანასკნელი ნაწილები. ეს თეთრი გადარჩენილა. როგორც ამის ჭიქას ვერ პოვობ და შეიძლება ტვინში სისხლი ჩამექცეს, რო ვერ ვიპოვო. ძალიან მეწყინება.